Mokazagi Brondis or Paso Telemakura Blubok Zelda, Bagada Temashu, what Kota is Shita, Moket Mraval Ritzhovenist Umertar meet towards Armut Generit and Sama, Koahal Gazdabit, Ardog Argotro, you can come to Naruk Kadavach, Arbeta Visa Kutrapim Sati, then Sutabs, Amps Romelis Messiah to Darmakutnis, Magame Patti, Bazalian Positori, Stumbrabim Kals, Gadet Semashi, Masha Sedavit Scott, Dagagat Snot. Microphones at time go brebby and chemical passist umbrebby. The Masha said that Nana Costos umbrat, Tato Mogisal maybe, Michalia of Trent and Tat Hart, Chino Risabzolo Helnaba, Ushu Sandas of Trotmelmas, Alabri, Sartasoriso, check at Egorism Sajid, and Michalia Dawit, or the Sats, Tonit Armat Ebbishes, I have sober of Trans Pirdabit, Ethershi, Chem Schools, Pelos, Odia, Shidok, Ovats, Armat Ebuli, Ahal Gazrotabit, Mobrzandi, Kamana Christia, Slaman, the Ritriarista, Cheheba, but that's a Miss Umreps, look up Balanchi at the Gahot, look at Mogisal maybe, Michalia Trent and Tat Hart, Suya. Abramitze, Mogesalma Vizuyat, Amira Nadamatze, Amira Satsmir Salma Pirat Mounda Mokat, Albert Shake it are logic uritaric nebaho, thou shot two ramoguit on it horror, Almat Ebebis, Armish Noritasit Hart Mosuli, Magam Modit Talat Mass Album myself, Roshor, that's Armat Ebebit Hatam Jerez Armut Ganildesh and Gom individual or Emotsib Satskagond of David Abadavit. Рва нцхрат мартс чатарда საქართველოს თასი ეს არის სუიან ჯაუშანის სახელობის თასი ანუ პირველი ვინც არის შემომტანი უშუში საქართველოსში იმის სახელობის თასი ტარდება კონტაქტურ თავბრძოლაში ცალკე და საჩვენებელ ტექნიკაში ცალკე ჩვენ ვიღავით ქუთაისიდან წარდგენილი 14 ანუ სანდაისტის თ და მოვიყოთ ეს თქვენი შერჩეული იყო ეს 14 სანდაისტი თუ ჩვენი შერჩეული სპორტსმენები არიან და მოვიპოვეთ წელსაც ანუ წინა წელსაც ჩვენი იყო თასიც ჩვენ წამოვიღეთ და წელსაც არ დათქმეთ ხო თუმცა რამდენად რთული გზა გამლეთ მე მახსოვს გასული გადაცემა როდესაც მოსკოვში მიღწეული წარმატებებით ყავდა სტუმარი რამდენად რთული იყო ზოგადად ეს მესამსადებელი პერიოდი იმისათვის რომ საქართველოს თასის ფლობელი უკვე მეორედ გამხდარიყავით და ეს ტრადიცია რომელსაც შარშან დაედო დასაბამი არ ესე გადაგეთმოთ და გაგრძელებინათ იმ პირობებით რა პირობებით ჩვენ გვაქვს რთული არის საერთოდ მიღწევების გაკეთება მოგესალმებით. ზოგადად თუნდაც ერთი მიღწევაც ხო? ზოგადად თუნდაც ერთი მიღწევაც ხო და მეორე ჯერაც უკვე გავაკეთეთ ეს და რა ვიცი, აწიც ვეცდებით რომ უფრო უკეთესი უკეთესი შედეგები გავაკეთოთ. ანუ სიყვარულს პლუს მონდომება და უნდა გამოჩნდეთ რომ კეთილი ადამიანები, ვინც მთელი რიგ პრობლემებს მოგიგვარებთ, ხო? უფრო მეტად წარმატებებით რო ვიყოთ. მადლობთ დავით, მოკლედ ლუკა. Გაგვიზიარე ხო შენი შტაბეჭდილებები მიკროფონს დაუმეგობრდი ძალიან გთხოვ ესე ვთქვა დაიმეგობრე ვინც ის კიდე რამდენ გზის მოგიწევს აკადემიაში მოსვლა და ეს გაუცხოება შემდგომ ეთერში რომ არ იყოს მოდი მითხარი შენი და უშოს დამეგობრება ზოგადად როდის დაიწყო და ის წარმატებები რომელიც სპორტის სამსახეობაში გაქვს ჩემი დამეგობრება დაიწყო 7 წლის ასაკში ხო საინტერესოა როდესაც ის საქმეს დაბერდი ხო შენში როდესაც мама ჩემა გადაწყვიტა რომ ანუ ცოლის სახეობაში შევსული ყავი და ძლიერი ბიჭი ყავილიყავი ასე ვთქვა და მას შემდეგ 13 წლის ასაკში გამოვედი პირველად შეჯიბზე მახსოვს თბილისის ღია პირველობა იყო პირველი ადგილი ავიღე და მას შემდეგ რამოდენიმე ჯერ გავხდი საქართველოს ჩემპიონი შემდეგ საქართველოს თასი უკვე მესამედ მოვიგე საერთაშორისო პირველი ადგილის მაქვს ანაღები და შემდეგში კიდევ ჩარდა და მეორე ადგილი და კიდევ ევროპაზე მაქვს მესამე ადგილი ანაღები. მოკლედ მამას გამომართლე ხო? იმედები. შესაძლოა მხოლოდ უნდა და ძლიერი ბიჭი ყოფილიყავი და ამდენ წამატებასაც თუ მიაწოდი, არ ვფიქრია ხო? მეტი მიიღო კი. ბევრად მეტი მიიღო. მოკლედ მითხარი აქვე სწავლას როგორ უთავსებ ამ ყოველივეს? სწავლას ძალიან რთულად. თუ არ მაცოცა. არა. მე 12 კლასში ვარ და გამოცდები მაქვს და ანუ მომზადება და ტრანსპორტით არის მიჭირს, მაგრამ მაინც ვახერხებ რომ ვარჩევზე ვიარო და შეჯიბზეც შედეგი დავდო. ძალიან საინტერესოა წარმატებებს გისურვებ და მოკლედ როდესაც გვაგვეწვევი უნდა დაამატო ხო ამას შემდგომ მიღწევები ასე რომ მეც არ გამიცრო იმედი ზვიად მოგესალმები მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ მოდი შენი ესე ვთქვა საწყისები გავიხსენოთ და უშუალოდ საქართველოს თასზეც ვისაუბროთ მე ანუ 5 წლის წინ დავიწყე ვარჯიში და მის მერე ვაგრძელებ აქტიურად მონაგები მაქვს ანუ საქართველოს თასზე ხა მე-4 მოვიგე უკვე ღია პირველობები მაქვს კიდე მონაგები სხვადასხვა კუთხის, ევრაზიის ჩემპიონატზე მაქვს მე-2 ადგილი ანაღები და რავი, მსოფლიო ჩემპიონატისთვის
ვაპირებთ კიდე რაღაც მოწვევები გაქვს ხო? რომ შემოთავაზება არის და. შემოთავაზება და რა გაბრკოლებს აი იმ შემოთავაზებას რომ დატანო? ანუ რა ხელი შემიძლია რა ჯერ მსოფლიო ჩემპიონატი არის ისეთი დონის შეჯიბრი რომ ძალიან ძლიერი ხალხი არის და იქ დონი არის ესეთ რომ ანუ ძალიან მაღალი დონია და ანუ ლაპა ჯერ უნდა განვიხილოთ რომ ანუ გავალ თუ არა იქ. და ესე შემოთავაზებები არ გიქ. Да, и с поло матч турнирец мне мы выхил. Вот моди расшекзнебебит харт, албат небесмир შემთხვევაში. Გამარჯვებისთვის ხართ ხო მოტივირებული პირველ რიგში, მაგრამ მოკეთ რა დამატებითი უნარები გამოიმუშავე, რაც გამოგადგება შემდგომში. Რა ვიცი, შეჯიბრზე ისეთი არაფერი არ ჩვეულა. Ано вот и გამარჯობა ჩვეულებრივად ეს თასიც ფიქრობ რომ დამსახურებულად გაქვს სრულიად. Раз это წვიდა რა სურჩევ შენს თანატოლებს რატომ უნდა დაკავდნენ სპორტით და ჯანსაღი ცხოვრების ესე რა ვთქვათ შეუწყოთ ხელი მის პოპულარიზაციას. Რა ვიცი, ჩემ თანატოლებს ურჩევ რომ ივარჯიშონ და ანუ ქუჩაში დგომას და ტყვილა ყოფნას და საყარელი. ჯობია რა სპორტს დაუთმოთ რო და რა ვიცი ჩასახსოვებები და მიაღწიან წარმატებებს, ხო? რომელიც საწუნებელი არ გარანტირებული გექნებათ კლავ არაერთგზის. ამირან, მოგესალმებით თქვენს. იხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. ასე რომ გავხსენოთ ხოლმე თქვენი და უშოს დაგეგობრება როდის დაიწყო და რატო დაინტერესდი სპორტის ზომსახელობით. 2015 წელი იყო. ვიყავი ძალიან სუკანი ბავშვი, ასე ვთქვათ, მოუქნელი და რავი სპორტსმენი კი არა, იმენას უმოისში შედის უმოში რამე გადაეპოდენ. ანუ ჩვენი სპორტი არის აქტიური, გაწელილი უნდა იყო, რაღაც თავში ფეხი უნდა დაარტყა. და ანუ ბევრი რაღაც ნიუანსი და ყველა მეღადავებოდა რა გინდა მაგ სპორტშიო გამოდიდა ანებე თავიო და მაგრამ მე მაინც გეხუმრებოდა ესა რა ვთქვათ მაგათი ჯინისთვის ვარჯიშობდი არა ის ისმოდა აიჩია უშო ხო ვარჯიშობდი დღედაღამე მართლაც დამეხმარა დათონანავა განვითარებაში გაზრდაში არ დავივიწყე პირველ მწვრთნელს ურა კაპანაძეს შემაყარა ეს სპორტი და რავი გადავაგდე ქუჩა სიგარეტი ცუდი მავნეჩვევები და დავიწყე აქტიური ცხოვრებით ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრება პირველად ქუთაისის ჩემპიონი გავხდი შემდეგ აიწა უფრო დონე და გავედი თბილისის ჩემპიონი გავხდი საქართველოს ჩემპიონი, საერთაშორისო ევროპის ჩემპიონი და ახლა ამ ბოლოს ევრაზიის ჩემპიონი გავხდი. აღსანიშნავია კიდე ის ფაქტი, რომ ველოდებით ახლა ევროპის ჩემპიონატზე გასვლას უნდა მოემზადოთ და სადღაც თვენახევარში რუსეთში მიემგზავრებით და დიდი იმედებს ვამყარებთ, რომ რავი ალბათ ისევ ჩემპიონი გავხდები და საქართველოს იმს რუსეთში ავაჟღერებ და ავწევ საქართველოს დროშას. აი მე რა საინტერესოა ბიჭო, ჩავფიქრდი კიდეც. მოდით, ბატონო დავით, შევაფასოთ ხო თქვენი შეგირდები, რამდენად ამართლებენ თქვენს იმედებს ზოგადად. ძალიან მოტივირებულები რო არიან ფაქტია, მაგრამ რამდენად წარმატებულად დაიწყეთ ეს სეზონი, როგორ მიმდინარეობს ზოგადად? თუ კი მიმოვიხილავთ თითოეულ გასვლას. ეს სეზონი ძალიან წარმატებით დაიწყო, მაგრამ მოგეხსენებათ ორთაბრძოლა ისეთი თემა არის წინასწარ ვერაფერს ვერ იტყვით რა, იმიტომ რომ შეიძლება გეგონოს იგებ, მაგრამ ბოლო სამ წამში შეიძლება წააგო ბრძოლა და ცოტა რთული არის ამაზე შედეგის და წინასწარ აიმის თქმა. თუმცა ამდენად წარმატებულად დაიწყეს ეს სეზონი, ამდენად საკმაოდ წარმატებული ეს წელი საკმაოდ წარმატებული არის ჩვენთვის და აგერ ზვიადიზეც ფედერაციამ გვითხრა რომ მოემზადეთ მსოფლიო ჩემპიონატისთვის, მაგრამ ნახოთ რა, იმიტომ რომ ძალიან განსახილველი საკითხი არის ეს და რთული საკითხი არის, თქვათ ამის ყველაფერი დადებითი და უარყოფითები უნდა დავდოთ სასწორზე და რომელიც გადაწონის ნახოთ და იქნება, არ ვიცით ჯერ. თუმცა ვიძრაა მსოფლიო ევროპა გოლის წინ რა ხდება იქამდე რა რა გასვლები გაქვთ რა ტურნირები არის ჩანიშნული, ანუ უახლოესი პერსპექტივას თუ მიმოვიხილავთ დავით? მანამდე არის კი აგერ დედოფლის წაროში შეჯიბრი, ძირითადად ეხა მასიური საერთაშორისო შეჯიბრი არის, რომელიც სექტემბერში უნდა ჩატარდეს და ფაქტიურად მანამდე დრო გვაქვს რომ მოემზადოთ ამ შეჯიბრისთვის. პირველად ევროპა იქნება, მერე დედოფლის წყარო იქნება, მერე საერთაშორისო იქნება და ოქტომბერში უკვე მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ანუ საკმაოდ დატვირთული დღეები გელოდებათ. საკმაოდ დატვირთული გრაფიკი გვაქვს და წელიც საკმაოდ დატვირთული გვაქვს, ბოლოს კიდევ საქართველოს ჩემპიონატი გელოდებოდა. ანუ შეჯიბრი შეჯიბრზე არის მომული და და როგორ შეაფასებ ჯამში თქვენ შეგეძლოთ? ჯამში კარგი არის, მაგრამ მე როგორც მასწავლებელი ყოველთვის უკმაყოფილო ვარ, იმიტომ რომ ანუ რა გსურდათ ეხლა და რამე გააკეთეს ბიჭებმა? დავით. Ну, ეხლა იყო რამოდენიმე 6 პირველი ადგილი ავიღეთ, მოგეხსენებათ ეხლა ამ შეჯიბრზე 6
Да, Иртиор, и сам Адамьянский, это вообще зло могеба. Маграм, ну, сам Цухарот Завагит, с Риалуба, Ариста, Исхо, Магалита, Кис, Таси, так, Чехо, Маграм, абсолютно урим Раулесови, труда, сейчас перевела Адгинси, я бы сотал к этой сия, чем я зрит. Вот, и Лук, а как вы сияли, конечно, табач, лаба, бит, кони, мас, о, были еще, мне пасет, цали, як, тхот. Правда, не цаси, я ману, а, кони, мас, о, бит, там, коммуникация, согадат, там, не надо, ацию, я не могу, тхо, не дат, кони, ам, да, дат, Да, у меня есть сигивера, сама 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 Буллинг из Харплиц Опиланда, Бевичера, Бевичера, министра Сискоешим, Опеба сам Сухарочони, социальный репонис, Сетим, Ацрия Холме, да, Аргуиндопс, Ширшем Тхавашен, Ресурча, Весет Адамьянепс. Соки, Аргаус, Миссий Метро, Миахцевс, да, Мепикропро, Сайтот Мизан, Сродеса, да, Исахау, Арасрос, Сарунда, Данепти, да. Аршем Излия, Руцан Бобхо, Аршем Излия, Маширотса, Сотхик Ацриаги, Деспеч, да. Так, я не знаю, как мы сами пишем, что люди говорят, что это все изли ⁇ да, мида Оля Сутхаро, их авицли ⁇ ребита, ардане в детарес. Салин, как я могу сказать, что это все изли ⁇ да, вас рулят, ход рулят, дали тарипат, он давит, сгадает, задает микрофон, и да, тут все изли ⁇ да, могу сказать, что там мада Аунишна, тут имам Цемеса, что ли, вообще, вообще, вот, конечно, я говорю, да, вирус, я сахарла биариан, да, адекватно, это все, вен, чансиргул, гамми, тарабол, молен, да, салин, как я могу сказать, я проблемы, без меса, горебец, а это сломим си Джонса, хеши, я сам что-то хочу, спортить армуат, гасмодит, и давай, тхол, утхарит, мишо, был, абстрат, он да, так, абстрат, матишу, да, без спортить, да, а там, арисмишнолованный ром, а я, схал, Лобичей, лоба, мавне, что я уорит. Конечно, я могу мияма, а он рогорц, конечно, гирда бияма, кабен. Спорт, я сарис, ирти диди, ужахи, садац, хуэла с эртманети ухварс, садац, хуэла эртманети станат олия, та эртманети с гуэрчит гумайцин. Вес чем и мог ли пасухи их нема. Мог это сарис спорти с упирата собаби, да упирата собаби, с гамарджубы, вирамарит, ртули, понис ми ухадават, ткан спират актив, зияда упро гамравал перундеба, хобат, но да, витал, бат, квадзор там и спиробас. Имедия. Мог это, эсет имедия, на это, зелен карги лозунга бит, тагим что бы, там дроис чис, мы дарцу на полирам зелен малек, лагоц овит, там, вияма хэпт михц овит, ткан им там сахуреба, Айс, ламази, таси, ромарис, струя там захоробила, клава, чей дарчун, это мой урод, ксиста, дарчун, но вульвар, это конта дарче, бахо, ведь его, клава, пес, как это, ты висят, весь ром, как... Ну, не водит, а цавый, а так и джерес, бахо. Мока, царь, канам хиарулет, армат, эбэвский, сурет, да, гэм, что бы бит, робит. На хомдис. Ты фаса, царь, мак, ура, бла, бот, конис, не бар, твит, мэц, да, гэм, что бы бит, диди, мадлоба, туки, гви, ура, бдит, да, мадлоба, гада, гихтит, матац, винчан, гом, гада, цемиш, чанац, эрс, и хилос, гада, цемиш, тумна, вчера, чехеба, Лука Баланчивадзе, Зюят Абрамидзе, Амиран Адамадзе, Дато Нанава, Чинули Сабзоло, Хелонеба, Ушу Сандасу, Мцрутнал, Масса, Олебери, Да, Сайрита, Шорисо, С категории Смсаджи. Мог это на Дагам Шидобот, Мадло Багата Кихадот, Хура Трабичуис, Нанави, Ави, Муша Обдит, Куэнчуис, Ауцлеба Чехтаби, Хвалертмане, Цесаром, Хвалам, Дагам Шидобот, Нахомдис.